დღევანდელ დღე უფრო მეტად სიმბოლო არის და აი სოლიდარობა არის მზიასი ყველა პოლიტპატიმრის და კიდევ ერთხელ დასტური არის იმისა, რომ ხალხი არ გაჩერდება და არ გავჩერდებით და არ გავჩერდებით იქამდე, სანამ რაღაცა ოდნავ სამართლიანობას არ მივაღწევთ. მაგრამ აი ეს, რომ ეს ბრაზი არ გამქრალა და ის, რომ ეს ბრძოლა არ დასრულებულა, ეს ყოველდღე ჩანს რუსთაველზე, იმიტომ რომ ყოველდღე დგას იქ ადამიანების რაღაცა რაოდენობა და ეს იმიტომ არის, მე ბევრჯერ ვთქვი უკვე, რომ ეს იმიტომ არის ესეთი გამოოგნებელი, რომ ეს არის რაღაცა თავისუფლების იდეისთვის ბრძოლა. ეს არ არის რაღაცა სხვა რამისთვის ბრძოლა, ეს არის აი ამ თავისუფლების იდეისთვის ბრძოლა და ამისთვის იბრძვის მთელი მსოფლიო, როგორც ვხედავთ ჩვენ. და კარგი იქნებოდა, ვისურვებდი, რომ ეს წელი იყოს ყველა ქვეყნისთვის თავისუფლების წელი. აუცილებლად. და ეს ესე მარტივად არ ჩაქრება, ეს არც ეს ბრაზი და არც არაფერი, ხო ხვდები?